მოგესალმებით, დღეს ხუთშაბათია 21 საათი, მე ხატია ვარ, ეს კი მადის აღმძვრელი პოდკასტი. აუცილებლად უნდა გთხოვოთ, რომ რა თქმა უნდა გამოიწეროთ ჩემი YouTube არხი, დაალაიქოთ, დააკომენტაროთ და მოკლედ იყოთ ჩემთან ერთად. რაც შეეხება დღევანდელ სტუმარს, ხატია სიჭინავა არის ჩემთან ერთად. ხატია, გამარჯობა, ძალიან დიდი მადლობა დათმობილი დროისთვის. როგორ ხარ? გამარჯობათ, მეც ხატია ვარ. აი, ჩემი სეხნია. მივიღებ თქვენს გადაცემაში მონაწილეობას. ძალიან დიდი მადლობა, მიხარია მართლაც, ძალიან სასიამოვნოა შენი სტუმრობა ჩემთან ერთად და სანამ სხვა თემებზე გადავიდოდეთ, აუცილებლად მინდა აღვნიშნო, აი ეს ჩემი ულამაზესი მაგიდი სუფრო, რომელიც ვფიქრობ, რომ შეამჩნიე, ხო? ესე იგი, მე და ქართული ტექსტილების მაღაზია თენა ვართ დამეგობრებულები და სწორედ თენაში შეგიძლიათ შეიძინოთ მსგავსი მაგიდი სუფრები, ასევე თეთრეულები, ჩაის ტილოები და სხვა საყოფაცხოვრებო ნივთები. თან მინდა აღვნიშნო, რომ ეს სუფრა არის წყალგაუმტარი, ზოგადად ყველა სუფრა რასაც თენა ამზადებს და თუ რამე წყალი დაგეცქმა, უცებ მოწმენთ. შვენიერი. შენთვის რამდენად მნიშვნელოვანია, რამდენად მოგწონს ინტერიერში ესეთი ლამაზი? ძალიან მომწონს, მე ძალიან მიყვარს. ვერ გეტყვი, რომ დიდი ხანია, ალბათ უფრო მას შემდეგ რაც ოჯახს მოვეკიდე, შეიძლება ითქვას, ადრე ალბათ უფრო ნაკლებ ყურადღებას ვაქცევდი. ეხლა უკვე თეთრეული სუფრა ხელსახოცები და ასე შემდეგ მრავლად მაქვს, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს და სულ ვეძებ რაღაც სიახლეებს. კი. ამიტომ თენა აქტოვებს შენ საჩუქრის გარეშე. რა მაგარია. და აქვე მინდა დასაწყისშივე გადმოგცე. რა მაგარია, ძალიან დიდი მადლობა. თენამ გადმოგცა, აი ეს საჩუქარი შეგიძლია ამოიღო აჩვენო კამერას, აბა შენ როგორი პრინტი შეგხვდა. რა ლამაზი პრინტია, ზუსტად საზაფხულო, ფერადი, ლამაზი. წყალგაუმტარი. წყალგაუმტარი. აბა დავანახოთ კამერას კარგად. ასე იგი, ეს არის მართლაც ულამაზესი ფერები. ვფიქრობ, რომ ზაფხულში სახლში აუცილებელია ესეთი სიბრჭყვიალე და ესეთი ლამაზი ფერები და მშვიდობაში. გემრიელად შეჭამ საჭმელს. კი, ნამდვილად. დიდი მადლობა. და ასევე ჩემი სხვა პარტნიორები მინდა წარმოგიდგინო, ბომბარი პრემიუმ ხარისხით ამზადებული უშაქრო ფიტნეს შოკოლადები. თუ მოგინდა, ესე იგი, ტკბილის მიღება, საზაფხულოდ ხო და ვერერევი თავს. ხო, შეგიძლია ბომბარი მიირთვა. სპარის ფრესკოს აგროჰაბის ევროპროექტის ფილიალებში შეგვიძლია რომ შევიწინოთ. და ლოს-ალტის მარილი, ჯანსაღი მარილი დიდი ბრიტანეთიდან, ამაზეც გადაცემის განმავლობაში მოგახსენებ, არის ჯანსაღი, იგივე გემოვნური თვისებები აქვს, როგორც მარილს, თუმცა ბევრად სასარგებლოა. კი, სასარგებლოა. და რაც თავარია, მე გადაცემის დასაწყისში შევამჩნიე ეს და რო გკითხე, შენ მითხარი, რომ წყალს არ იკავებს სხეულში, რაც ასევე გახდომას უწყობს ხელს. კი, და დიეტის დროს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მეც ხანდახან რომ მინდა ხოლმე 1-2 კილოს დაკლება და სასწორზე რომ ვდგები და რატო არ იკლებს ეს წონა, იმიტომ რომ მარილი. სითხე არის შეკავებული. ჩემ შვილებს ძალიან უყვართ მარილი, ჩემ ხმარსაც და აქედან გამომდინარე, სჯობს რომ მე მგონი გადავბარგდე ამ ლოს-ალტზე. მარილზე, კი. კარგი, საქმეს დავუბრუნდეთ ახლა. მთავარ რის გამოც შევიკრიბეთ, თუმცა ჩვენ სხვადასხვა თემაზეც ვისაუბრებთ. ასე იგი, სინჯავ ჩემი სტუმრის საყვარელ კერძს. და დღეს ავარჩიეთ რიზოტო, ხო? კი, რიზოტო არის ჩემი ფავორიტი, კი. მეც დამიყვარს. მოვიდა, მე მოვიტანე ხა. კაფე ჩიკოსმა მოგვაწოდა ეს შვენიერი და უგემრიელესი რიზოტო. სხვადასხვა კარგ ფერზეა. კი, და წვენებით უგრმესი მადლობა. დიდი მადლობა. მე მისამართი უნდა ჩავიწერო. ჩაიწერეთ ყველა. გამოვიძახო ხოლმე რომ სახლში, იცი რა, მაინც და მაინც ესეთი რიზოტო არ გამომდის ხოლმე, ეს მაინც იტალიელების ის არის, ხო? ან შევ-პოვარი უნდა ყავდეს ძალიან მაგარი. ნუ რაც გამომდის, კარგია, მაგრამ ამის ფერზე მივხვდი რომ ძალიან გემრიელი იქნება. კი, ეს და სხვა მრავალი სასარგებლო ძალიან კარგი გემრიელი კერძები აქვთ ილია ჭავჭავაძის გამზირით 11A. მდებარეობს კაფე ჩიკოსი და შეგიძლიათ გამოიძახოთ კიდეც და მიბრძანდეთ და დააგებინოთ. კი. მართლა ძალიან კარგია. ჩვენ დავაგებოთ. კი ბატონო. რა არის ასე რიზოტო კრივეტები? ძალიან მიყვარს. მეც. ძალიან კაია მაგრამ. მართლა ძალიან გემრიელია, ყოჩა. კარგი შოპოვარი ყავს. რაღაცა იცი რატომ მიყვარს რიზოტო? მარტივად უძმელია. აი თქოს რაღაცა მაკარონი ხო არის სპაგეტი, თუნდაც როი და ტრიალო შეჭამო რაღაც. აი მარტივად შეჭამ. მე ოჩამი ქორი გიჟდება სპაგეტზე. მე პენე უფრო მიყვარს.
პატარები. მე მთელი დღის განმავლობაში შეიძლება არაფერი არ ვჭამ, იმიტომ რომ ისეთი გადატვირთული გრაფიკი მაქვს, რომ ვერ ვასწრებ და იყო შემთხვევები, რომ ხამე რო დავწვებოდი, მახსენდებოდა, რომ უი დღეს არ მიჭამია და ჩამოვდიოდ 12-ის მერე. და ჩამდი, მაგრამ ღამის ჭამა არის პირველი მტერი წონის. და წონის დაკლება კიდე 30 წლის მერე უკვე საკმაოდ ჭირს. ამიტომ ჯობია რომ ვაკონტროლოთ. ვიდრე ესე გემრიელად ვისუსნაოთ. ხო, იმა გამოვიმუშაოთ, აი ეს ნების ყოფა არის თავარი, რომ დისციპლინა ყველაფერში არის ძალიან მნიშვნელოვანი და ასევე ცხოვრებაშიც მნიშვნელოვანია, რომ შენს თავს რაღაც აუკრძალო და იცოდე, როდის რა უნდა აკეთო და რა უნდა ჭამო და რა უნდა ილაპარაკო. და ესე ღამე რა გიყვარს ყველაზე მეტად საჭმელი, რა გიჭამია ხომ, როცა ჭამდით? ან მე გაგიკვირდება, მაგრამ მე ზოგადად კაცური საჭმელები მიყვარს, ანუ ხორცი, წვადი, რაღაცა, აი ესეთი ხორცი რო განახალებს რა ისეთი. ხო, ანუ ნახე რაღაც არის თუ მაგალითად მე თუ ხორცი არ ვჭამე, ჩათვალე რომ მშიერი ვარ. ანუ ვერ ვრძნობ საერთოდ ვერაფერს რასაც ვჭამდა. აი მარხვის დროს ძალიან მიჭირს ხოლმე, იმიტომ რომ ფაქტიურად მთელი 40 დღე აღდგომის მარხვაზე მშიერი ვარ რა, მაგრამ იქაც რა თქმა უნდა მუშაობს დისციპლინა, რომ იცი, რომ სხვა გზა არ არის, ესე უნდა იყოს და ესეა და ამიტომ რომ როცა მთავრდება ხოლმე მარხვა, ვაიმე არ ვიცი, როგორ ცხოვრობენ ხორცს რო არ ჭამენ საერთოდ, არ ვიცი, მართლა არ ვიცი, იმიტომ რომ მე ძალიან მიყვარს. ხათია შენ რა საჭმელი გაყენებს კანკანწყობაზე? გააჩნია როდის რა ხასიათზე ვარ. ცი რაღაცა აი კარგად წყობაზე მაყენებს ნებისმიერი საჭმელი, რომელიც იმ წუთას მენატრება და მინდა რა. ანუ აი თქვათ მინდა მწვადი. ჩემ ხორცს ის მწვადი ხო არ ვეჭამა, ის ხვდება რომ ესენი მწვადი მინდა. ჭამა თქვა სტეიკი ძალიან მიყვარს. ხო გითხარი ყველაფერი კაცური. ერთხელ იყო ესეთი შემთხვევა რომ მე და ჩემი ქულა შევედით, იმაში შევუყვეთ სტეიკი, მე ახალი ნაჭამი ვიყავდა. არ მე და სტეიკი მეთქი და ჩიზკეიქს შევუყვეთავ თქვა. ხო? ანუ ერთადერთი ნამცხვარია რომელსაც ჭამ არ მიყვარს თკმილი საერთოდ და ეს ჩიზკეიქი არის ერთადერთი რასაც მივირთმევ აი თკმილეულობას და მომიტანეს ეს ჩიზკეიქი და ამ დროს მოუტანეს ჩემ ხორცს ეს სტეიკი და აი როგორ ვუყურებ იცი რაის ჩიზკეიქი გადავდე გვერდზე ავიღე დანაჩანგარი და გადავწვდი იმის გვერდზე და ჩიზკეიქი ხო რომ მეთქი ჩიზკეიქი თუ გინდა შეჭამე მეუბნები რას უკეთავდი ხო იცოდი რომ სტეიკი გინდოდა მეუბნება რა აი პროსტ აი ძალიან ისევა რომ აი ძალიან მიყვარს ეს ხორცი და აი რო დავინახე მივხვდი რომ არა მე ჩიზკეიქი კი არა სინამდვილეში სტეიკი მიყიდა ზოგადად მე სულ კარგ ხასიათზე ვარ იმიტომ რომ ვეუხდები რატო უნდა დავუთმო ჩემი დრო რომელიც ისედაც განსაზღვრულია და კაცმა არის ჩემი ბოლო საათი როდის ჩამოკრავს ცუდ ხასიათს და ვიღაც სხვებსაც რომ გავუბუჭო ხასიათი. აი რა საინტერესო რაღაცა თქვი მართლა რომ ვერ ვაფასებ ამ დროს და ვერ ვაფასებ და იცი რა არის რომ არ მოგატყუეს ამ ბოლო წლებში უფრო ვისწავლე დროის დაფასებაც და ბედნიერების დეტალებში დანახვაც რა ძალიან ძნელი ადამიანი ხარ ადამიანს ყველა ადამიანს გონია რომ მუდმივად ცხოვრობს რომ არასდროს არაფერი არ და რატომღაც ყველა ამ განწყობით ცხოვრობ. სინამდვილეში აი როგორი მომენტია იცი რომ აი რაღაცა რო ხდება აი იმდენად პატარა დეტალებს ვაქცევ ყურადღებას და იმდენად მიხარია რომ აი ხე დავრგე და ამ ხემ ყვავილი გამოიღო და რა მაგარად რა ლამაზია შენი ნაშრომია შენ თვითონ რომ უვლი და აი რაღაცა ნაყოფი გამოიღო მე ვარ ძალიან ჩქარი ანუ ყველაფერი მიყვარს სწრაფად ეს და ეხლავე, ანუ ესეთი ტიპი ვარ საერთოდ. აი, ვერ ვითხრე, სულოსანი. ხო, მე ვერცი ვარ. ვერ ვითხრე. აი, დღეს და ეხლავე მინდა და ჩემ თავთან მუშაობა, მოკლედ ესე გამომივიდა კარგად, რომ აი ხე რო დავდგე, იმას აქვს თავისი დრო, ის ყოველს მეორე დღეს ვერ მოგცემს, იმას აქვს გაზაფხული ამისთვის. მერე არის შემოდგომა, როცა ცვივა ფოთლები, მერე უკვე ზამთარი როცა ისედაც ტიტულდება. და მე ისე მოდის გასაფხული. ცხოვრებაც ესეა რა. შეიძლება დღეს გქონდეს რაღაც ძალიან მძიმე პრობლემა, რაზეც ფიქრობდე რომ მორჩა, დამთავრდა ყველაფერი, მაგრამ ყველაფერი ცვალებადია, მუდმივი არაფერი არ არსებობს ამ ცხოვრებაში. თავისთავად ის ზამთარიც მიილევა და მოვა გასაფხული რა. ეს არის როგორ თქვა, აი ყველა ვარიანტში რომ მოხდება ისეთი ფაქტი, ბუნების კანონი, რაც თავისთავად ღმერთმა ესე შექმნა. და ესე იქნება და ამიტომ როდესაც ცუდი პერიოდი გვაქვს და ყველას გვაქვს ცხოვრებაში ცუდი პერიოდი, ანუ
არ უნდა ჩავიციკლოთ ამ ცუდ პერიოდზე, კონცენტრაცია მარტო აი ამ ცუდზე არ უნდა გავაკეთოთ, პირიქით, როცა ცუდი რაღაცა ხდება, აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ, რომ ესეც გაივლის და მოვა გაზაფხული. აი ამაში როგორც კი შენს თავს გაავარჯიშებ, მე უკვე ცხოვრება ბევრად ადვილი ხდება, იმიტომ რომ ზუსტად იცი, რომ ის პრობლემა რაც დღეს არის, ხვალ არ იქნება. სხვათა შორის ძალიან ძლიერი სიტყვებია ეს ორი სიტყვა, ესეც გაივლის, იმიტომ რომ აი ესეც გაივლის, შეიძლება იყოს ცუდ პერიოდიც, რომ არინებილი რომ ყველაფერი კარგად იქნება და ესეც გაივლის, ყოველთვის გვახსოვდეს კარგად როცა ვართ, რომ ეს დავღანს. აი მაგასაც ვერ განსაზღვრავენ ხოლმე ადამიანები. გონიათ რომ აი რაღაცა მაგალითად რაღაც თანამდებობაზე სულ იქნება. გონია რომ აი ძალიან ბევრი ფული აქვს, სულ ექნება. ყველაფერი ცვალებადი, ყველაფრისთვის მზად უნდა იყო და როცა ყველაფრისთვის მზად ხარ, მე ვერანაირი დარტყმა უკვე ვეღარ გაყენებს იმ კონდიციაში, რომ მოეშვა და წყალმა წაგიღოს და ყურები ჩამოყარო. აი სხვათა შორის მე მქონია ხოლმე რომ აი რამე გამოწვევს წინაშე რომ დამდგარ ვარ, არ ვიცი რომ ჩაგიტრევს და როგორია რომ ყოველთვის ესე აი ესე სხვა იქნება სულ და რო არ დადგეს კარგი პერიოდი და ძალიან რთულია და მე რაღაცნაირად რო ვაკდება ხვდები რომ მე აი რატომ ჭირს იცი აი რაღაცებს ვადარებ ხოლმე თავს არ უნდა შეიძლება ვიღაცა არის ადამიანი რომელიც აი რო ვიცი რომ აი სულ პრობლემებში არასოდეს გაუმართლა ნახე როგორი რაღაც არის არასოდეს გაუმართლა ესეთი ადამიანი არ არსებობს მაგრამ არსებობენ ადამიანები ვინც როგორც კითხარი მუდმივად ორიენტირებულია თავის პრობლემებზე და ვერც და არც გამოდის იქიდან. მე ხვდი, ანუ ესეთ ადამიანებს კომფორტის ზონა აქვს ზუსტად აი ის პრობლემატური ზონა, რომ აი ესე ცუდად ვარ და ვაიმე, ცუდად ვარ, ვაიმე, არ შეიძლება, იმიტომ ნახე რასაც უშვებ ის მოდის უკან. მუდმივად რომ ხარ იმის მოლოდინში რომ რაღაც ცუდი მოხდება, აუცილებლად მოხდება, იმიტომ რომ შენ თვითონ იზიდავ ამ ნეგატივს. თუ შენ ცუდად ხარ, მაგრამ ხარ იმის მოლოდინში, რომ ეს ახლა გაივლის და მე ძალიან კარგად ვიქნები, ის აუცილებლად შენ რა თქმა უნდა, ყველაფერს თავისი დრო ჭირდება, ხო გითხარი, ანუ როგორც ყვავილს ჭირდება, რომ გამოვიდეს გაზაფხული, ისე ჭირდება ადამიანსაც რაღაცა პერიოდი, როცა ყველაფერი ხდება თავის დროზე. ანუ ყველაფერს თავისი დრო აქვს და აქედან დამამდინარე ადამიანი, რომელიც არ ელოდება გაზაფხულს, იმასთან არ მოვა გაზაფხული და ადამიანი, რომელიც ზამთარშია, მაგრამ ელოდება გაზაფხულს მთელი მონდომებით და წარმოდგენილია ეს გაზაფხული რა მაგარი იქნება და მარტო იმ გაზაფხულზე ფიქრობს, იმასთან მოვა გაზაფხული. და ყველა ველოდოთ გაზაფხული. აუცილებლად. აუცილებლად მოვა გაზაფხული ყოველთვის, რა თქმა უნდა. არ მინდა აფწდე მარილის თვალს. აუცილებლად. აუცილებლად უნდა კითხო, გიყვარს თუ არა მარილი? მე არა. უმარილო საჭმელიც რომ აჭამო, შეიძლება ვერ მივხვდა, იმიტომ რომ არ ვარ დიდად მარილის მოყვარული. მარტო მე ოჯახში. დანარჩენი აი არ ვიცი, მარილით ხო ვაკეთებ საჭმელს ახლა, რა თქმა უნდა, ხო ვიცი რომ უმარილოს არავინ არ შეჭამს, მაგრამ სუფრაზე აუცილებლად უნდა იყოს მარილი. ისე არა, არც ერთი არ მიირთმევს ჩემს ოჯახში საკვებს თუ მარილი არ დოს სუფრაზე. ხონდა მარილი მაინც თავის გემომთლისებებს აძლევს. ვერ გეტყვი რომ ვაკლებ, მაგრამ იმათმა მაინც უნდა დააჰა, ანუ ყვარებია ძალიან, ყვარს ძალიან. ხო და მე მინდა წარმოგიდგინო ლოს-ალტის მარილი. ესეთი არის ლოს-ალტის მარილი დიდი ბრიტანეთიდან, შეიცავს მოკლედ 66%-ით ნაკლებ ნატრიებს. რაც იმას ნიშნავს, რომ სითხეს არ აჩერებს ორგანიზმში, მაგალითად დიეტაზე თუ ხართ, ამ დროს გამოსაგებია ეს მარილი. ასევე უზრუნველყოფს იმას, რომ წნევა იყოს ყოველთვის რეგულირებული და ძალიან მნიშვნელოვანი. კი, ძალიან და გემოზე თითქმის იგივეა როგორც ჩვეულებრივი მარილი, თუმცა აქვს სხვა კარგი თვისებები რა. და ძალიან სასარგებლოა. ბევრმა თქვა რომ სხვადასხვა მარილი გავსინჯეთ, რომ აი რაღაც იმალაის. კი, ყველაფერი მიტანილი მაქვს სახში უბრალოდ ყოველთავარი რაც არის, მეც ერება დღემდე ვერ აღმოაჩინეს, ხო ეძახიან თეთრ სიკვდილს და ასე შემდეგ. მაინც ვერ გაიგეს, რომ ეს ბოლო ეს მარილი ცუდია თუ კარგია, ანუ რა, ანუ ესეთი კონკრეტული რომ აი მარილი კლავს ან მარილი რაღაც ილექება და ცუდია ორგანიზმს, ეგეთი რაღაც არ არსებობს, მაგრამ 50-50-ზე რა, ან კარგია, ან ცუდია, ზუსტად არ ვიცი. მაგრამ მგონია, რომ მარილი და შაქარი ძალიან მნიშვნელოვანი ორგანიზმის, ოღონდ რა თქმა უნდა, ზღვარი და ზომიერად, კი ბატონო. ხო და მოკლედ ლოს-ალტი საუკეთესო გამოსავალი. საჭმელებს ამზადებ. კი. და აი თქვათ რა უყვარს ყველაზე მეტად ოჯახში? ის ნუ მე ყოველთვის ამზადებ წვნიანებს, რომელიც აუცილებელი ყველა ოჯახის წევრისთვის, ბორში უყვართ ძალიან. ბორს ვამზადებ, მათ ხუარა სუპს ვამზადებ ძალიან უყვართ ასევე.
უყვართ შემწვარი ქათამი. ნუ ეს მართალი გითხრა ძლივს დავამუღამე, რომ ქათამი ისე შემეწვარა, ასე რომ გამომშრალი არ ყოფილი ხო. და რას უკეთებ? რას უკეთებ და ქათამი მოკლედ როცა გაჭრე შუაზე და გაშლი ამ ქათამს, მერე კარაქს დაჭრი კუბიკებად და ყვილის ჩხირებით, ესეთ ზემოდან ჩაარჭობ ამ ქათამს და მერე აიღებ ყინულის და გაყინულ ეს პეტრა ლოდი კუბიკივით რა. ამ ქათამს კანს ავწევ და ამ ყინულს შიგნით შეაცვლი რა. და მერე შედგამ მაშინ ღუმელში და შესაბამისად მერე უკვე კარაქშიც და ის ყინულის რო დნება, წვნიანი გამოგავს რა და ძალიან გემრიელი. მე ყველა სტუმარს ვცამ ხოლმე ამ შეკითხვას, რას ტრადიციად ვაქციე, რომ აი გადატანითი მნიშვნელობით მადას რა გიღწევს ცხოვრებაში. ზოგადად აი რისი კეთება გიღწევს მადას, რა ქსიამბლიანებს, ან საჭმელზე კი არ ვაბობ. აი ზოგადად ცხოვრებაში. საქმის კეთება, რასაც ვაკეთებ ახლა, ეს მადას აღმიზრავს თქო ვერ გეტყვი, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს ჩემი მისიაა უფრო და აი ვერ აგიღწევ ჩემ twin-ი ალბათ მთელი დღე-ღამის განმავლობაში, როცა მძინავს მაშინაც, სულ ვფიქრობ იმ თემაზე, როგორ შეიძლება გავაუმჯობესო ჩემი ბავშვების მდგომარეობა, რა შეიძლება მათ გავუკეთო ისეთი, რომ რაღაცა ცხოვრებისეულ გამოცდებში ხელი შეეწყოთ და სრულყოფილი ადამიანები იყვნენ და სრულფასოვანი. და აი მუდმივად ვფიქრობ და განვიხილავ ჩემს თავთან იმას, რა იქნება მათთვის საუკეთესო და ეს უკვე იმდენად ხასიათში მაქვს გამჯდარი, რა ალბათ მე ვერ წარმომიდგენია კიდე სხვა სფეროში ჩემი თავი, ანუ ჩემი თავი ამდენ უკვე ძალიან საგმოდ ისეთ ასაკში ვიპოვე აი ამ თურმე ეს თემა ყოფილა ჩემი. უბრალოდ არასდროს არ მქონია შეხება და არ ვიცოდი და ალბათ ესე შორიდან რო ვინმე ესე თქვა არც დავინტერესდებოდი, მაგრამ როცა პირისპირ დავუდექი ამ თემას, მე ვხვდი რომ ეს ის არის, რაც მინდა რომ მთელი ცხოვრება ვაკეთო. თან აი როგორც დედა იცი რა ფაქტურად ისინი ყველა ჩემი შვილები არიან, ანუ ჩემთან ვინც დადის, ყველას როგორ ვუყურებ, ვიცი რომ აი თითოეულის თითო წარმატება პატარა გამარჯვებაც ჩემთვის იმხელა ემოციაა და ისეთი ადრენალინია, რომ ამაზე მეტი მართლა არაფერი არ მინდა და ვინც არ იცის უთხრათ რომ შენ გაქვს ეს ბავშვთა ცენტრი ბავშვთა განვითარების ცენტრი მაქვს, სადაც ნებისმიერი შეფერხებით ბავშვები მოყავთ და მთელი ჩვენი გუნდი ორიენტირებულია იმაზე, რომ სწრაფად და ხარისხიანად დადოს შედეგი. ისე 4 შვილი რო ყავს ახლა, როგორია, ძალიან მაგარია, მაგრამ აი როგორია 4 შვილის დედობა, აი რა გამოცდილებები გქონია და აი როგორ შეაფასებდი ამ გამოცდილებას, რა გასწავლა თუნდაც შენმა შვილებმა. თუ შვილებისგან სწავლობენ დედები, ხო? მასწავლა დიპლომატია. მასწავლა ფსიქოლოგია. მასწავლა აი არ ვიცი უბრალოდ მეცინება ხოლმე 4 სხვადასხვა ადამიანი. 4 სხვადასხვა ენა. 4 სხვადასხვა ხასიათი. როგორც საკვებში, ისე ყველაფერი სხვადასხვა უყვართ. ანუ ძალიან დედობა არ არის მარტო ბავშვის გაჩენა რა. იმხელა პასუხისმგებლობა და მით უმეტეს 4 ადამიანის მიმართ, რომ აი ზოგჯერ ისე ვიღლები, რომ არასდროს ცხოვრებაში არ მქონია ეგ აზრი, მაგრამ ეხა მინდა რომ სადმე ტყეში, ქოხში არც შუქი მინდა, არც გაზი, არაფერი, საერთოდ სანთლის შუქზე მარტო ჩიტების ჭიკჭიკი რომ ესმოდეს და ტყის ხმა. აი იმ დონეზე იღლება ჩემი ტვინი, რომ აი მაქვს ხოლმე ეს მომენტები, რომ ძალიან მინდა განმარტოვება, თუმცა მარტო საპირბაროშოს არა ვარ, მინდა გითხრა. ხო, ვერ იქნები. ანუ კარი მაქვს ჩამოღებული, ნებისმიერ შემთხვევაში, სადაც ოთახში კარი რომ მოვიკეტო, 4-ვე მოვარდნილია, რომ ხო ერთს ეს უნდა, მეორეს ის უნდა. მოკლედ ძალიან ძნელია, ძალიან დატვირთული გრაფიკია, მით უმეტეს ჩემნაირი დედებისთვის, რომლებიც მუდმივად ცდილობენ, რომ აკონტროლონ სიტუაცია და 4-ვე ჩემი კონტროლის ქვეშ არის, ან მე მიმყავს, მე მომყავს, მე დამყავს ყველგან და ყველაფერს ვაკონტროლებ, თუმცა ბოლო პერიოდში მივხვდი, რომ უკვე ძალიან ნამეტანი იყო და ამიტომ გადავწყვიტე, რომ იცით რა, მოდი პარკში თქვენ თვითონ გაისეირნეთ და ბუშკებში რო ზიხარ ხო იცი რო უყურებ. მაგრამ მაინც რო ეგონიათ იმათ, რომ დამოუკიდებლად წერნობენ. ცდილობ რომ მივცე დამოუკიდებლობა, როგორ გამომდის ჯერჯერობით მაინც და მაინც არ ვარ საკუთარი თავით კმაყოფილი, მაგრამ ნუ ისინი დამოუკიდებელი ადამიანები არიან, ახლა რაღაც დროის მერე უკვე თავისთავად გააღიზიანებთ კიდეც ის, რომ ვთქვათ, ჩემ კალთაზე იყვნენ მოკერებული.
მიყვნენ. ხო, მაგრამ გააჩნია როგორ აღზი ვიღაცა შეიძლება არ გააღიზიანოს და პირიქით მე ძალიან დამოუკიდებელი რო არის შენზე უნდოდეს და აი ეგ მაინტერესებს აი რამდენად მნიშვნელოვანია ეს დამოუკიდებლობა და რა მიმართულებით აკეთებ. ოქროს შუალედი დაიცვა. ბავშვ თუ არ ასწავლეთ, მე მაგალითად ძალიან დამოუკიდებელი ბავშვი ვიყავი და რომ ანუ ეხლა თან ბევრი კონტროლის მექანიზმია. იქ შეგიძლია დაურეკო სათხარ, მიხვიდე, გავარდე რაღაცა, ну მოკლედ მუდმივად კონტაქტზე ვარ რა და ეხლა ჩემ დროს ტელეფონიც არ იყო და შესაბამისად თუ დამიზახებდნენ ესე ხმა მაყოლ დამიკივლებდა დედაჩემი თორე საერთოდ არ მესმოდა რა უნდოდა და რაღაც, მაგრამ ну იმ დროს იყო სხვანაირი მეგობრობა, იყო სხვანაირი ურთიერთობები. ეხლა ეგეთი არ არის. ეხლა მე მაგალითად ვერ ვხედავ, რომ ამ ბავშვებს ისეთი მეგობრობა აქვთ, როგორც მაგალითად მე მქონდა ჩემს მეზობლებთან, მეგობრებთან და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, შეშინებული ვარ და რა თქმა უნდა, ვცდილობ, რომ მაქსიმალურად სანამ მექნება ამის საშუალება ვაკონტროლო. თუმცა რაღაც მანძილით, რაღაც დისტანციით შეიძლება, რომ აი გაუშვა და მისცე რაღაც მომენტში თავისუფლება, ну, რა თქმა უნდა, იცოდეს სად არის და რას აკეთებს და ვისთან მეგობრობს და რას აკეთებენ მისი მეგობრები. ესეც ძალიან მნიშვნელოვანი. სამეგობრო წრეც ძალიან მნიშვნელოვანია. მოკლედ აღმოჩნდა, რომ ყოფილ ვარ თურმე, არც ეს არ ვიცოდი და ვერც წარმოვიდგენდი, რა თქმა უნდა, ცოტა უფრო პატარა ასაკში რა, მოწოდებით დედა ყოფილ ვარ, ანუ რა, აი იცი რა ხო ძალიან ვიღლები. და აი როცა მე და ჩემი ქმარი მივდივართ მარტოები დასასვენებლად, სადაც არ უნდა წავიდეთ. აი მე აქ ახლა ბავშვებს როგორ მოეწონებოდათ და რა კარგი იქნებოდა ახლა აქ ბავშვებზე, ის მაინც ბავშვებზე ვარ გადართული და ნუ ტელეფონზე ხო ვკიდი ვარ რა ჭამეს, როდის გაიღვიძეს, რა გააკეთეს დღის განმავლობაში, ნუ მუდმივად მაინც იქიდანაც ვაკონტროლებ რა, აქედან გამომდინარე ვერ გეტყვი რომ აი ჩემ ტვინს კი უნდა დასვენება რო კითხო, მაგრამ მაინც ვერ ისვენებს, როცა დასასვენებლად მიდის რა. თუმცა ქმართან ერთად გონია რომ ცალკეც უნდა წახვიდე ხოლმე, ხო და როგორც აკეთებ. აუცილებელია. ჩვენ სულ დავდივართ, ხშირად დავდივართ სხვათა შორის, ხო ჩვენი მაქსიმუმი არის ერთი კვირა ალბათ რა. მეც უბრალოდ გამორიცხული, იმიტომ რომ ბოლო დღეებში უკვე ისტერიკა მაქვს ხოლმე, რომ აი ვაიმე ბავშვები და ნუ მოკლედ ძალიან მენატრებიან რა და მაგრამ მაინც მიდიხარ, ხო? რაღაცა შენი ურთიერთობაც რო გქონდეს. კი, აუცილებელია, თორემ მართლა ძალიან ძნელი. არიან რომ ვიღაცები არ დადიან, აი თუნდაც აი იმის გამო რომ ბავშვს ვერ დავტოვებ რაღაცა, მაგრამ მაინც მნიშვნელოვანია რა ჩემი აზრით. იმიტომ რომ ქმარიც შენ წარმოიდგინე ბავშვით არის და ის რომ მას აკლდება ყურადღება, მასე ძალიან ცუდა დაისახება და ნუ მე და ჩემ ქმარს საერთოდ ზოგადად გახსნილი გვაქვს დიალოგი და დამეტანი რო გადავერთვები ხოლმე ბავშვებს, მაფხიზლებს ხოლმე, რომ ეხა ჩვენ უნდა გავიდეთ. ქალაქიდან, იმიტომ რომ შენ უკვე საერთოდ აღარ მაგცევ ყურადღებას და რაღაც ესე ვითომ ნახევრად ხუმრობით, მაგრამ მართლა ესეა, იმიტომ რომ არის დღეები, როცა ისეთი გადატვირთული ვარ და ისეთი გრაფიკით ვცხოვრობ, რომ აი ღამე ბოლო ბავშვს რო დავაძინებ, ვითიშები ჩვეულებრივად, ну გამომდინარე იქედან რომ ხა სანამ დაიწყებოდა ეთერი გითხარი, რომ ტელეფონთან შეხება არ მაქვს, როცა სახლში შევდივარ, რომ პატარამ არ დაინახოს. ანუ ტელეფონს ვთიშავ და ვდებ, აქედან გამომდინარე ვეღარს მეკონტაქტება ვერავინ და იმდენად გადავეჩვიე უკვე მე თვითონ ვიცინი ხოლმე რომ დეტოქსი მაქვს ტელეფონის თქო, ანუ იმდენად გადავეჩვიე რომ ღამე ბავშვს რო დავაძინებ, არც ვამოწმებ ვინ დამირეკა, მეც ვიძინებ ეგრევე, ანუ რა. ხო, ითიშები. ვერ ვამოწმებ ვინ დამირეკა, ვის შეიძლება რომ გადავურეკო, ვინმე ზღვა არ უჭერს. უკვე ამის თავიც აღარ მაქვს რა და ისე ხდება ხოლმე რომ დილას რო ვდგები, მაშინ ვნახულობ ზარებს ვინ მირეკავდა და რა ხდებოდა. ძალიან გაკვირვებულია ჩემი სამეგობრო, იმიტომ რომ არავის არ პასუხობ ტელეფონზე და რაღაც ცოტა ისე გამოდის, რომ რა ხდება, ვერ გავიგე რა იშოვე, ხო იცი ეს რო იციან და რაღაცა და ხა ვის გინდა ხა დაუჯდე და აუხსნა, რომ იცით რამე ბავშვმა ტელეფონი არ დაინახოს, ამიტომ მეც არ ვარ ტელეფონთან. ძალიან ძნელია. მაგრამ აუცილებლად უნდა აღვნიშნო, რომ ბავშვებს, რომლებსაც მეტყველების შეფერხება ქცევის დარღვევა ნებისმიერ ბავშვს 3 წლამდე ეკრანი არ დაანახოს არავინ, ეგ არის პირველი ოქროს წესი, იმიტომ რომ გაჯეთ დამოკიდებულება არაფრით ნაკლები არ არის ნარკო დამოკიდებულებაზე და ძალიან ძნელია მე აქედან ბავშვის გამოყვანა. ამიტომ ძალიან ძნელია. მე ძალიან კარგად მესმის და ვიცი რაც არის ეს, მაგრამ დედებსაც და მამებსაც სჭირდებათ ის, რომ თვითონაც უარი თქვან თავიანთი კომფორტის ზონაზე. რომ ბავშვმა არ დაინახოს. რომ ბავშვმა არ დაინახოს, იმიტომ რომ ბავშვი არის მშობლის სარკე
და როგორც არ უნდა უბრძანო შენ რომ ტელეფონი ხელში არ აიღო, თუ შენ გიჭირავს, შენ არ გაქვს ამ ბრძანების უფლება. და ამას ბავშვი ხვდება. მართალია. რასაც მშობელს უყურებს, იმას აკეთებს, რა თქმა უნდა და ცოტა შენც უნდა მოიკლო, თუ გინდა რომ შენი შვილიც ისე აღიზარდოს, ცოტა ხანი მოერიდოს ეკრანს, გაუბრალოდ ძალიან ძნელია მართლა და მე მესმის რომ ვიღაცა შეიძლება ვერ აკეთებდეს. წამიგიხ მე რომ მინდოდეს ტელეფონში და ამის გამო რომ ვერ შევდივარ ინტერნეტში ან სად. სალითვალითაც არ ვუყურებ, ხო გითხარი, საერთოდ სხვა ოთახში მაქვს დამალული, სადაც შეხება არ მაქვს საერთოდ ტელეფონს, სანამ ბავშვი არ დაიწინებს. ხატი შენ ერთხელ უნდა თქვენ მგონი რომ კაცრი დედა ვარო და აი სახელსაც ვერ დამიძახებენო, აი ხო არიან რომ ხო არიან შვილები, ხო რომ აი ძალიან ბევრი გამიგია ხა ამბოლო დროს აი პატარები სახელით ეძახიან და მე რა მახსოვს იცით ეჩვენებთ რომ შენ პატარა ვიყავიო, სახელით მომართავდიო და ბებიაშენმა გადაგაჩვიო რომ სახელი კი არ დაუძახო, დედა უნდა დაუძახო და მე გადაეჩვიო რა და ამაზე მინდა ეს სახელით მომართვაზე აი შენ. მე არ მქონია აკრძალვა რომ არ დამიძახოთ სახელი. არ მქონიათ ეგეთი მომენტი რომ სახელი დაეძახოთ. უბრალოდ მე არ მესიამოვნება რომ დამიძახონ, თორე შენიშნა არასდროს არ მიმიცია, იმიტომ რომ არ ყოფილა ესეთი შემთხვევა რომ რომელიმემ სახელი დამიძახა. ან მე ან მამამის ეგეთი შემთხვევა არ ყოფილა. პირიქით, აი ძალიან ხო. აი მე და რო დაგიძახოს რას ეთქვი? ვიღაც ბავშვები რო იძახიან, იქაც მეგობრები ვარ, იმიტომ რომ ყველა მხრიდან დედამესის თელი დღე. აი ძალიან ისეთი სასაცილო ფაქტია, ბაკურიაში მყავდა წაყვანილი ეს 4-ვე და გარეთ სასეირნოდ რო გავიყვანებ, დედაო გავიგე და გავიქეცი თავკუთ მოგლეჯილი ვიბიგრე რაღაც უჭერ ჩემშულს და სხვის შულს მივადეთი, ანუ იმდენად მიჩვეული ვარ ამ დედას, რომ აი სხვა ბავშვი რო იძახის, იქაც გავრბივარ და აი მე მეძახის თქო მგონია. ხო და რო დაგიძახოს რას ეთყვი? აი სახელი რო დაგიძახოს უცებ. არა მგონია უკვე დიდები არიან, რაღა დროს ამათ სახელის დაძახება. არა, იცი ჩვენს ოთახში, ჩვენს ოჯახში ზოგადად ცოტა სხვანაირი სისტემაა, რა ძალიან ურთიერთპატივისცემის სისტემაა, ერთმანეთის აზრის დაფასების სისტემა. ჩვენ რა თქმა უნდა ძალიან ბევრი ვართ სახლში და ყველა ერთ აზრზე ვერ ვიქნებით, მაგრამ ბავშვების აზრსაც პატივს ვცემთ, მოვისმენთ, შეიძლება არ ვეთანხმებოდეთ, მაგრამ ამასაც ძალიან კორექტულად ვაკეთებთ და ჩვენს აზრსაც ისინი მოისმენენ, შეიძლება არ ეთანხმებოდნენ, მაგრამ ისინიც საკმაოდ ჭკვიანები არიან და კორექტულად ისე აკეთებენ, რომ მეც და მამამისიც რაღაც მომენტში დათმობაზე მივდივართ, მაგრამ ის რომ რაღაცა ზედმეტი უფლება კონდეს ჩემს შულს ჩემთან ურთიერთობის, ამას უბრალოდ არ დავუშვებ და მე საერთოდ ვერ ხვდები ბავშვის უფლებები, შენ უნდა დაიცვო ჩემი აზრით, დედა და მამა რო ხარ, შენ იცი იმას, რისი უფლება აქვს და რა შეიძლება დაიცვა, თორე ბავშვმა თავისი უფლებები როგორ უნდა დაიცვას? ბავშვმა რა იცის თავისი უფლებები? რა იცის რისი უფლება აქვს და რისი არ აქვს, თუ შენ არ ასწავლე? ანუ მასწავლებელი მაინც შენ გამოდიხარ. აქედან გამომდინარე პასუხისმგებლობაც შენზეა, ჩემი აზრით და არა ბავშვზე, რომელსაც მაგალითად ზოგჯერ გონია, რომ უზრდელობა ეს მისი უფლებაა. ხო. ანუ მე მინახავს ბავშვები, რომლებსაც გონიათ, რომ უფროსებს თუ ეუზრდებიან, ეს მათი უფლებაა. კი, და ძალიან სითხავხედეში გადადის ხოლმე. და ეს ძალიან ცუდია და ეს არის რა თქმა უნდა ოჯახის ბრალი. ხატი, მაინტერესებს შენც როგორც ოჯახში ყველგან ისეთივე პირდაპირი ხარ, ალბათ როგორც სოციალურ ქსელში? კი, ყველგან ძალიან პირდაპირი ვარ, ზოგჯერ თუ ხარ მდგომარეობაში ვარდები ხოლმე ჩემ პირდაპირობის გამო, მაგრამ არ შემიძლია თამაში. ანუ ვერაფრით ვერ გეთამაშები, თუ არ მომწონხარ, უბრალოდ ეგრევე შემატყობ, რომ არ მომწონხარ, სულაც არ დამჭირდება ამის თქმა, მაგრამ რასაც ვფიქრობ, როგორც ვფიქრობ, ვინც არ უნდა იყოს, ჩემი მეგობარი, ჩემი მტერი, ჩემი ოჯახის წევრი, ვინც არ უნდა იყოს, რასაც ვფიქრობ, იმას ვლაპარაკობ. ძალიან სწორად მიმაჩნია ეს აქციელი, იმიტომ რომ სულ არ მგონია, რომ მლიქვნელობა და რაღაცა თამაში კარგია ცხოვრებაში. ან ესეთი მოგწონვარ, ან არ მოგწონვარ, ესეც შენი არჩევანია და ჩემს შვილებსაც ესე ვასწავლე. რასაც ვფიქრობთ, ის ილაპარაკეთ, უბრალოდ ილაპარაკეთ სრდილობიანად. და ისე რომ არ გადაკვეთოთ საზღვრები. დანარჩენი, რასაც ვფიქრობთ, მაგალითად მასწავლებელმა აგიხსნათ რაღაცა. თქვენ უთხარით, რომ ვერ გაიგეთ. იმან გიყვირათ. თქვენ უნდა უთხრათ, მასწავლებელო, მე ხო აქ იმიტომ მზივარ, რომ თქვენ ამიხსნათ გაკვეთილი და არა იმიტომ, რომ მიყვიროთ. ყვირილით ხო ვერაფერს ვერ გავიგებ, მაინც. ეს არის ზრდილობა. ხოლო ის, რომ თუ გიყვიროს მასწავლებელი და შენც უყვირი ხარ, ეს არის უზრდელობა. ეს არის საზღვრის გადაკვეთა. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩემი აზრით, რომ ბავშვმა იცოდეს, სად გადის მისი საზღვარი. თუმცა
ის რომ მასწავლებელს ახსნევინოს გაკვეთილი, რა თქმა უნდა, მისი უფლებაა. შენი, იმიტომ რომ შენი განცხადებები ყოველთვის განხილვის თემაშია ხოლმე, შენი თქვათ სოციალური ქსელი სტატუსი და აი ამაზე შენ რა რეაქცია გაქვს ხოლმე და რატომ ხდება ესე რომ ყოველთვის აკომენტარებენ და ძალიან რაც ყოველი ახალი შენი განცხადება თუ პოსტი თუ ფოტო თუ ვიდეო არის მერე ყოველთვის კომენტარები. რატო ფიქრობ, აი რას ფიქრობ მაგაზე? ეს საინტერესო, წარმოდგენა არ მაქვს, ზოგჯერ ფიქრობ, რომ ეტყობა მომყვება მეთქი. აი ხო არის ადამიანი რაღაცა ცით იბადება რაღაცა მოყვება შლეიფივით რა. ესე არის, არ ვიცი, წარმოდგენა არ მაქვს. ვერ ვხედავ, იმიტომ რომ მაქვს მარტო Instagram-ი და Instagram-ზე პირად კომენტარებში ვერ მიბედავენ ეტყობა, რომ იქ არაფერი არ წერია ყოველ შემთხვევაში. დანარჩენ სოციალურ ქსელებში რა ხდება, წარმოდგენა არ მაქვს, იმიტომ რომ არ მაქვს ეს სოციალური ქსელები. ჩემ მეგობრებს აკრძალული აქვს სკრინების ჩაყრა, იმიტომ რომ ნახე, ჩემი ტვინი ზოგადად იმდენს მუშაობს, ჯერ 4 შვილი მყავს, წარმოიდგინე, ამათი ცხოვრება. მერე მაქვს ცენტრი, რომელსაც მთელი ჩემი ენერგია და ტვინის რესურსი ჭირდება. ანუ სისულელე ინფორმაციებით ტვინს ვეღარ გადავტვირთავ ხვდები, ანუ ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მე ჩემ საქმეზე ვიყო ორიენტირებული და სხვა რაღაც შემომავალი ქანქარები აი ხელს არ მიშლიდეს რა. აქედან გამომდინარე, არ ვიცი რა ხდება, ვერც გავიგებ, არც გავიგებ. რაც შეეხება ჩემ შვილებს ყოველთვის ვუხსნი, ახლა ვიცი რომ ესენი მაინც ბავშვები არიან და სადღაც რაღაცას შეიძლება წააწყდნენ, ამიტომ ყოველთვის ვუხსნი რომ ყველა ადამიანს აქვს უფლება იფიქროს შენზე ისე როგორც უნდა. არ არის აუცილებელი ყველას მოსწონდე. არ არის აუცილებელი ვინც არ მოგწონს ის გალანძღო. თუ რა თქმა უნდა ეს არ არის შენი შინაგანი მოცემულობა. თუ შენ შინაგანად ხარ ბოროტი, უსაქმური, შეუმდგარი და წარუმატებელი ადამიანი, მაშინ კი ბატონო დაჯექი და წერე რაც გინდა. მაგრამ თუ შენ ხარ კარგი ადამიანი, თუ შენ ხარ ღვთისმიერი, თუ შენ არ გაინტერესებს ეს, არ მოგწონს ასქროლე შვილოვეუბნები. ანუ არასდროს არავინ მემლანძღავენ, ისინიც არ გალანძღოთ, იმიტომ რომ არ არის აუცილებელი პასუხი გასცე ესეთ უბედურ ადამიანს, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ადამიანი, რომელიც ილანძღება, თვითონ შინაგანად არის ძალიან უბედური, თორემ როგორ შეიძლება ხომ მე შენ არ გიცნობ და შენ რაც არ უნდა თქვა, თუ მაგალითად არ მომეწონა შენი ნათქვამი, გავატარებ ხო, რატომ უნდა გამოვიდო ეხა თავი და რატომ უნდა გლანძღო, იმიტომ რომ შენი ნათქვამი არ მომეწონა. ჯერ ეს ერთი ვერასდროს ვერ იტყვი ისეთ რაღაცას, რაც ყველას მოეწონება. გამორიცხულია. აქედან გამომდინარე, ჩემი შვილებიც უკვე რა ვიცი, პატარები რო იყვნენ, იქედან ვამუშავებ და იციან და არ უკვირთ და არ წყინთ და ამაზე არ ნერვიულობენ. ეგ არის ჩემთვის მთავარი. დანარჩენი მე ვერ ვხედავ, მე თვითონ საერთოდ არ მაინტერესებს. თუ ქუჩაში შემხვდება ვინმე და რამეს მეტყვის, იქვე გავცემ პასუხს. ყოფილა ისე რა ქუჩაში ყოფილა? იმის გარდა რომ მეფერებიან და მესიყვარულებიან, არასდროს არ ყოფილა შემთხვევა, რომ ვიღაცას რაღაცა ისეთი უთქვამს, რომ რაღაც ჩემი აგრესია გამოეწვია. გაზიანებს ვამ? არა, არის სამგაზი. აქ მე ძალიან მიყვარს ხოჩოეს ამერიკული კოლა, ხო, ამერიკული კოლა არის, ისე კოლას ალტერნატიული გემო, სხვა გემოები აქვს, ეს არის კლასიკური და ეს ფორთოხლის ფანტა. არა, კოლა არის ორივე, კი. ფანტასიმი. სხვადასხვა გემოებით და ეს კლასიკური გემო ხარ? არა, ჩემ შვილებს უყვართ, მე გაზიანს არ ვხომ საერთოდ. მაშინ მე ჩამოვისხა. ჩამოისხი საყვარელი. ეჭვიანი ხარ? არა საერთოდ. არასოდეს არ გიეჭვიანი, არაფერზე, არც მეგობარზე, არც. ვიმე მეგობარზე მით უმეტეს რა ავატყობობა აღმოჩნდა. ხო, ვიღაცები ხო არიან. აი როგორ არ არიან, კი, მაგრამ არა, ეგ მიმარჩნია, რომ ფსიქოლოგიურად ძალიან გაუწონასწორებელი ადამიანი ხარ, როცა მეგობარზე ეჭვიანობ, მაგრამ და ზოგადად მე და ჩემი გვარი 15 წელია ერთად ვართ, მე 16 წელი დაიწყო და არასდროს ერთმანეთის ტელეფონში არ შეგვეხედავს. წინ რო ედო ჩემი ტელეფონი და მესიჯი მომივიდეს, არ დახედავს, მეც შესაბამისად. 100%-იანად ვენდობ, რომ მე არაფერი მიგრძნია ისეთი, რომ მე ეჭვიანა. თუ ვიგრძენი, ალბათ მე შეიძლება რაღაც გამიჩნდეს ეჭვები და ვიეჭვიანო, მაგრამ ამ 16 წელს განმავლობაში არასდროს არ მქონია ის მომენტი, რომ რაღაცა რამე ხო არ ხდება რაღაც 100%-იანი ვენდობი და 100%-იანი ვენდობა. თუმცა შენ თქვი რომ მიუხედავად იმისა რომ ფიცხი ვარო ოჯახში ძალიან აი დიპლომატიას ვიჩენო, იმიტომ რომ ხშირად ოჯახში ვერ აკეთებ შეიძლება იმას ალბათ რასაც შეიძლება სხვაგან უცებ სიფცხე გამოიჩინო და არ ვაკეთებ არა, არ ვაკეთებ. ხო, აი ამაზე მომიყევი, აი რა დიპლომატიურ საკითხებზეა საუბარი. მაგალითად ის რომ ეხა არც ერთი ოჯახი არ ცხოვრობს იმის გარეშე რომ
მაგალითად ან ცოლი ქმარზე გაბრაზდეს, ან ქმარი ცოლზე, რაღაც. მაგრამ ჩემ შვილებს ჩვენ არასდროს ამ 16 წლის განმავლობაში არ გაუგონიათ ჩვენი აწეული ხმა, გონიათ რომ ცოლ-ქმარი საერთოდ არ ჩხუბობს. თუ რაიმე გასარკვევი გვაქვს, გავდივართ სახლიდან და იქ ვარკვევთ. თუ რაღაცაზე ვერ შევთანხმდით, იმ წუთას ვუთმობ. ანუ არ ვეჯახები რქებით და მიუხედავად იმისა, რომ ვერძი ვარ და ძალიან უჭირთ ვერძებს ზოგადად ამის შეკავება ემოციების. მე არ ვეჭიდავები, ვაცლი. იმ წუთას თუ რაღაცაში არ მეთანხმება და მე მართალი ვარ, ვუთმობ, იყავი შენ მართალი თქო, ვეუბნები და 2 დღის მერე, როცა ძალიან კარგი ხასიათია, ვეუბნები, რომ აი იქ მე ვიყავი მართალი. იმ შემთხვევაში უკვე არც გაღიზიანებული არ არის, არც მაგ თემაზე გაბრაზებული და შესაბამისად ვლაგდებით ძალიან ადვილად და ლამაზად რა. აქედან გამომდინარე მე და ჩემი ქმარი თითქმის არ ვჩხუბობთ. ანუ ძირითადად მაინც დიალოგით ვარკვევთ, რაც გასარკვევი გვაქვს ერთმანეთში და ლაპარაკობთ და მივდივართ კონსენსუსამდე. ისე რომ დავხოცოთ ერთმანეთი და თებშები ვესროლოთ და რაღაც ესეთ რაღაცები არ ხდება, მაგრამ ჩემი ხასიათიც არის ალბათ და სავარაუდოდ დიდმა სიყვარულმა ისიც ესე, როგორც არ უნდა გავბრაზდე, ჩემი მაქსიმუმი არის 1 საათი. მე რო აღარ მახსოვს. არის მომენტები, რომ ვიჩხუბეთ და 1 საათში არ მახსოვს, რაზე ვიჩხუბეთ და ხო მახსოვს, რომ ვიჩხუბეთ და ამიტომ გაბრაზებული სახით დავდივარ, რომ არის ფიქრობს, რომ დამავიწყდა რაზე ვიჩხუბეთ, არა და არ მახსოვს. იმდენად აფასებს ჩემი ქმარი ამ მიდგომას, რომ აი ყოფილა შემთხვევა, რომ აი მეგობრებში როცა ზის და რაღაცა ლაპარაკი წამოიწყება, ყოველთვის აღნიშნავს, რომ ჩემი ცოლი ისეთი დიპლომატია, რომ ზუსტად იცის, სად როდის რა უნდა მითხრას, რა. ძალიან მნიშვნელოვანია. მე ნაკლებ ჩხუბობთ. მე უკვე ნაკლები კონფლიქტები გაქვთ. მე უკვე უსიტყვოდ გესმით ერთმანეთი, ანუ მე რო დავაპაუზებ, იმან უკვე იცის, რომ აზრი აღარა აქვს იმ ჩხუბის გაგრძელებას, იმიტომ რომ მე უკვე всё აღარ ვილაპარაკებ და თვითონაც ჩერდება. და ელოდება მე შემდეგ დღეებში, რომელ დღეს ვეტყვი, რომ მართალი ვიყავი. შენ სულ ესე იყავი თუ მე ნელ-ნელა დაამუღამე? თავიდან იყო ჩხუბი? არა. თავიდან როგორ იქნებოდა ჩხუბი? ხა ახალ შეუღლებულზე არავინ არ ჩხუბობს. ნუ მე რაღაც. მე მოკლედ აი ჩემი მთავარი მიზანი იყო, რომ შემექმნა ისეთი ოჯახი, რომელიც არასდროს არ დაინგრეოდა. მივხვდი, ანუ მინდოდა რომ აი ჩვენს ოჯახში არასდროს არ ყოფილიყო ჩხუბი, აი ჩემ შვილებს არ გაევლოთ ის რაც მე გავიარე, იმიტომ რომ დედაჩემი და მამაჩემი დაშორებულები არიან და ძალიან მტკივნეულად განვიცადა ეს თემა და აი ამ გაკვეთილით, რაც წამოვიღე ბავშვობიდან, ავაშენე მე უკვე სულ სხვანაირი ოჯახი რა და ანუ აი დღემდე ძალიან ვფრთხილდები და ძალიან ყურადღებით ვაკვირდები ყველა დეტალს, რომ იყოს მშვიდობა ოჯახში და რაღაცა იდილია ისეთი, რომ ყველა ბედნიერი იყოს. კი. ბოლოსკენ მივდივართ და კიდე მინდა იცი რა გითხო, შენ ამბობ, თვით შეფასება ყოველთვის მაღალი მქონდაო, ხო? და ეს რამდენად მნიშვნელოვანია. იმიტომ რომ მე შენ თავს აძლევ ბევრი რაღაცის საშუალებას, როგორც მოქმედების ისე თქმის და რო კუთხეში არ იყო მიმწყდეული და შეშინებული, ხო? მე შეძლო ჩემი კუთხეში მიმწყდება. როცა თვით შეფასება მაღალი გაქვს, ალბათ უფრო ხო ესე ხარ, ხო? რო არ მოგატყუო, ჩემ დროს არ იყო ამდენი ფსიქოლოგები, რაც დღეს ხდება, ესე იგი, ვისაც არ ეზარება ყველა ფსიქოლოგიას რო გიკითხავს. არ იყო ხელმისაწვდომი ამდენი ინფორმაცია ფსიქოლოგიაზე. ჩვენ სხვანაირი ბავშვი, ამდენი ბენეფიტებიც არ იყო ცხოვრებაში. ჩვენ სხვანაირი ცხოვრება გამოვიარეთ. ჩვენ დროს არაფერი არ იყო. კამფეტი არ იყო ელემენტარული, შუქი არ იყო, გაზი არაფერი არ იყო აბსოლუტურად. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ალბათ იმ ცხოვრებამ ჩვენი თაობა, ალბათ სწორედ მაგიტომ არის ესეთი გამოწრთობილი, რომ ეს ყველაფერი გაიარა. ეხლა რა ხდება? ჩემს ბავშვობაში მე არ მახსოვს რაღაცა დეპრესია რა იყო, არც გამიგია, რომ გავიზარდე მე გავიგე დეპრესიის საერთოდ რო არსებობდა ცხოვრებაში. მე არ გამიგია ესეთი მტრობა, როგორც მაგალითად ამ თაობას შეუძლია ერთმანეთში, ესე გაწირვა ერთმანეთის და ასე შემდეგ. ჩვენთან სხვანაირი მეგობრობა იყო, როგორც თავიდანვე აღნიშნე. და აი ამ პრობლემებმა, აი ამ ცხოვრებამ ალბათ გამოგზარდა ესეთები, როგორებიც ახლა ვართ. ჩვენს თაობას ვერაფერი ვერ შეაშინებს დარწმუნებული ვარ. რა უნდა მოხდეს, რომ ჩვენ ადაპტაცია ვერ მოვახდინოთ და უცებ არ მოვერგოთ იმ სიტუაციას. რაც შეეხება ჩემი შვილების თაობას, მე ხშირად მიფიქრია, რომ ძალიან სუსტები არიან. იცი რა არის და მე მივხვდი რატო არიან სუსტები. ეხლა თუ ადამიანს პრობლემა არ შეექმნა არასოდეს,
საიდან უნდა ადაპტირდეს იმ პრობლემასთან, ხო, როგორ უნდა მიხვდეს, როგორ გაუმკლავდეს, რაოდესღაც ხო უნდა შეეჯახოს რაღაცას. მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ თავგაგიჟებული მშობლები ვართ, აქედან გამომდინარე ამ ბავშვებს არ უწევთ პრობლემებთან შეჯახება და როცა ეჯახებიან პატარა პრობლემაზეც კი უკვე სერიოზული პრობლემები აქვთ. ანუ რა პატარა რაღაც წინაღობასაც ვერ გადალახავენ ისე რომ არ დაისტრესონ და ვაიმე ეს რა დამემართა და ასე შემდეგ. დეპრესიაში რაღაცა იკეტებიან. მე როცა დავფიქრდი ამ თემაზე ვიფიქრე რომ კაცო ჩემთვის არავის არ უსწავლებია, მაგრამ ჩემთვის არავის არ უსწავლებია ადამიანს, მაგრამ ცხოვრებამ ხომ ასწავლა. ეხლა ამ ჩემშულებს ძალით ხო ვერ შევუქმნი პრობლემებს, რომ გამოიწრთნონ და ისეთები იყვნენ. ამიტომ მე დავუჯექი და ავუხსენი. როგორ ცხოვრობდით ჩვენ, რა გავიარეთ ჩვენ, როგორ შეიძლება ადამიანი ადაპტირდეს პრობლემებთან, ვერ გეტყვი რომ თეორიული ცოდნა ვინმეს რამეს მისცემს. პრაქტიკას უსხვა რამეა მაინც საერთო ჯამში, მაგრამ აი მაგალითად შუქი რო ჩაქრა სახლში, ისეთი პანიკა აიწია და ისეთი წიულკივილი ატყდა, რომ ესე ვიდექი გაოცებული სახით ვუყურებდი და ვაიმე დედა იცი მეთქი ჩვენთან რომ მოდიოდა შუქი, მაშინ მქონდა ესეთი პანიკა თქო რა, იმიტომ რომ ფაქტიურად არ ხდებოდა ეგეთი კაი ამბავი და მაშინ ვიყავით თქო ესე აჟიტირებული. ავანთე სანთლები დავჯექი ამათთან ერთად, ვითამაშეთ, გავერთეთ კონცერტი 2 საათი არ იყო შუქი და დიდი დრო მქონდა რომ ანუ ეს ყველაფერი მომესწრო. რაღაცა გავერთეთ, ცოტა ხანში ჩემი შუქი რომ მოვიდა, მეუბნება რომ მე მგონი ჯობია რომ ჩაქრესო, რომ ჩავაქრო შუქი. აი ეს ცოცხალი ურთიერთობები იმდენად აკლიათ ამ ბავშვებს, იმიტომ რომ მუდმივად მიჭედებული არიან ამ გაჯეტებზე რა და აი ფაქტიურად იმის იქეთ თუ რამე ხდება ვერ ხედავენ. რა კარგი ყოფილაო შუქი, ხო? მოთხე აი ამიტომაც გავიზარდეთ, ასე კომუნიკაცია სხვანაირი ვქონდა ერთმანეთთან და დარეკვა ტელეფონზე რომ სახლში თუ ხარ მოვალ არ გჭირდებოდა პირდაპირ ვადგებოდით ერთმანეთს სახლში. ბევრი სასწაულიც გადახვდენიაო თავს, ხო? და შეიძლება რამე ისეთი გითხრა, რაც აქამდე მაგალითად არ მოусმენია მაყურებელს, თუ შეგიძლია რომ შემიძლია მოგიყვე გაგეცინება, მაგრამ მოკლედ ზოგადად ძალიან ესეთი არასოდეს არ ჩავძიები ვარ ამას და არ დამიწყია ქექვა რატო და როგორ და რანაირად, მაგრამ რაღაც იმ ქვეყნიურ ამბებთან მაქვს ხოლმე ესეთი ჭიდრო კავშირი შეიძლება ითქვას და ახლა რანაირად. ანუ ბებიაჩემი გარდაიცვალა, მოკლედ მე ვიყავი საბერძნეთში რა და ნუ აი ძალიან განვიცადა, იმიტომ რომ ბილეთი მქონდა ისეთ დროს აღებული, რომ ვერ ვასწრებდი ჩამოსვლას. და ზუსტად ვიცოდი, რომ ძალიან უნდოდა რომ ჩამოვსულიყავი და ნუ აი ძალიან ისტერიკაში ვიყავი, რომ აი ვაიმე რა გავაკეთო, როგორ ბილეთს ვერ ვცვლიდით რა და ნუ მოკლედ ძალიან ნერვიულობდი ამაზე და ნუ მოკლედ ჩემ ხარს ვთხარი, რომ გეხვეწები მეთქი წამოდი თქო ეკლესიაში სანთელი მინდა დავანთო თქო მე ჩემი ქმარი და ჩემი მული ვიყავით. წავედით მოკლედ ბიარეთ ძალიან ბევრი და ბოლოს მთის წვერზე მივაგენით რაღაც უძველეს ეკლესიას. აი უძველეს იყო და რომ შევედით შიგნით აღმოჩნდა რომ დიდი ხნის მიტოვებული იყო ეს ეკლესია და არ ფუნქციონირებდა და კედელზე გამოსახული იყო ხავსით წმინდა ნიკოლოზის სახე. ესეც სასწაული ცხოვრებაში. განდახატული იყო. ხავსი იყო ისე მოდებული კედელზე, რომ წმინდა ნიკოლოზის სახე იყო დახატული და ნუ ვაიმე ჩემ ხარს ვთხარი, რომ მე სასწაული ადგილია მართლა თქო და რო გავიხედეთ ამ მონაზვნების საფლავები იყო, მაგრამ იმ ხელა ბალახი იყო, რომ ნუ მივხვდით, რომ აქ არავინ არ ყოფილა ძალიან დიდი ხანია და ეს ეკლესია იდგა ესე ხო არის მთა. აი აქ იდგა ეს ეკლესია და ირგვლივ იყო, აი რო გადაიხედავდი რაღაც ცაში იყავი გამოკიდებული ჩვეულებრივად რა და ეხლა ჩემ ხარს უნდა რომ გამართოს რა ცოტა გამომიყვანოს მდგომარეობიდან და მოდი რა ლამაზი ასილამ არ კოსმოსში ვარ და შეხედავ ანუ გადავარნე ცაში გამოკიდებული ეკლესია რა. მოდი გადავიღოთ ფოტოებიო რა და მოდი მეთქი მეც ეხლა რაღაცა ხო იცი რომ ვიცი რომ ეხლა უნდა რომ მასიამონოს მეც ისე ვარ ხოლმე და მოკლედ დავდექით მე და ჩემი ქმარი, მე დავდექით მე და ჩემი მული, გადავიღეთ ეს ფოტოები და აიღეს ეხლა ტელეფონი რომ ნახონ ფოტოები რა. არც ერთ ფოტოში არა ვარ. ეს იყო სასწაული, მართლა. იმიტომ რომ მე და ჩემი მული ვართ. ანუ როგორ არის იცი, აი გატყაპნილი კადრი რო იყოს, ხო იცი? მოკლედ იქ არა ვარ, სადაც მე და ჩემი მული ვიყავით. მე და ჩემი ქმარი ვართ, არა ვარ. იქაც რაღაც დარღვეული იმით მარტო ჩემი ქმარი დგას. ჩემი ქმარი და ჩემი მული დგას ორივე ფოტოში და ბოლო ფოტო არის გადაღებული. მე და ჩემი ქმარი ვდგევართ და უკნიდან გვეცემა ისა რა ქვია მზის შუქი რა წინ არის ჩრდილი და
ჩრდილს ვუყურებ და ვდგევართ მე, ჩემი ქმარი და ბებიაჩემი. აი უბრალოდ. აი მართლა დამეჯია. იმდენად კარგად ჩანდა ბებიაჩემი ჩრდილი, ანუ ეგრევე დახედეს თუ არა ამათმაც შოქში ხო ჩავარდნენ და გამოვიქეცით იქიდან და გამოვიქეცით რა მე არ მეშინიაგეთ რაღაცეების, მაგრამ ნუ ეს ჩემი ქმარი შოქში ჩამოვედ მე აღმოჩნდა რომ საბერძნეთში ზოგადად ძალიან სრომორწმუნე თუ რა ვიცი რა ქვია სულ ესეთი რაღაცნაირი ხალხი ცხოვრობს ეს ფოტოები რო ნახეს გამაქციეს ეკლესიაში გამომილოცეს რაღაც ლოცვები ჩამიტარეს აბა ასე აბა ისე ესო ისეთი ადგილიაო ეთყობაო რა რომ ანუ ადვილად იკვეთება ერთმანეთში სამყარო და რანაირად და როგორ და აბა ასე და მოკლედ მთელი ამბები იყო რა და რაც თავარია გადავცვალეთ ბილეთი და სანამ წამოვიდოდით და სანამ გამოვფრინდებოდით, ჩემი ქმარი დაამზდებდა და ფოტოებს მიიღებდა მთელი დღის განმავლობაში, რომ კიდე ხო ჩაყარყო, ანუ იმდენად შეეშინდა, რომ დაამზდებდა და ჩუმად ფოტოებს მიიღებდა, რომ ანუ ხო ჩანდი კადრი. ეს იყო საოცრება რა და აი რო ჩამოვედი, სახლში რო შემოვედი, წესს უგებდნენ, უკვე ასაფლავებდნენ რა, ანუ ბოლო წამში მოვუსწარი რა და ნუ არ ვიცი ამას რა ქვი, ისე ვიგრძენი. რომ აი დამშვიდ და დაწყნარდა რომ მოვასწარი და ჩამოვედი. აი ძალიან დარწმუნებული ვიყავი რომ მართლა ძალიან უნდა რომ მოსვიმე ანუ ფაქტიურად ეხა მაგის გაზრდილი ვარ და მისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ალბათ რომ ბოლო გზაზე გამეცილებინა და მერე იყო ესეთი შემთხვევა რომ მივიტანე ეს ფოტოები და მამაოს ვაჩვენე რომ მეთქი აი უბრალოდ მართლა ძალიან მაინტერესებდა რა ფენომენი იყო რა და წამაშლევინე ყველა ფოტო. ანუ არ არის საჭირო ამას საერთოდ ლაპარაკიო და წაშალე ფოტოებიო და წამაშლევინე ყველა ფოტო. თორე кайხანი ვატარებდი იმ ფოტოებს. ასეთი ჩელენჯი მაქვს ბომბარის პირველი ლუკმის ტესტი. აქ მაქვს ახლა რამდენიმე შოკოლადი, ბლინიც არის, ჩემი საყვარელი, ძალიან გემრიელია ეს. მინდა რომ ერთი ლუკმით თუნდაც დამიგემოვნო და თქვათ აი რა როგორ მოგეწონა, რა შთაბეჭდილება წამოიღო, რა ასოციაცია, ასე ვთქვათ. კოკოსი, ვაფლი და მოიცა ეს. და ესეთი ბრაუნი. და ბრაუნი. კი ბატონო. შეხ, როგორი ეს დიეტურია უმითხარი. ეს არის უშაქრო შოკოლადები. გენდო სიტყვაზე ანუ. სიტყვაზე მენდე. და რა შვები ახლა? რომელიმე შეარჩიე, რომელს დააგემოვნებდი. და ჩაკპიჩა და გითხარი როგორ მოგეწონა. მოდი ბლინს ავიღებ მაშინ. აუ ეს ძალიან მოგეწონება ჩემი აზრით რა. მე მომწონს და ცოტა რთული გასახსნელია თუ გინდა გაგიხსნი. არა მოიცადე. ეს იქნება. ესეთები გამიხსნია. აბა. კარგი სუნი აქვს ძალიან. ძალიან საყვარელი პატარა ბლინჩიკია. არც ისე დიდი, თან არ გასუქებთ, რაც თა ყველაზე მთავარი რაც არის, არ ასუქებთ. უშაქროა. მეგობრებო. თავის წარწერით. კი ბატონო. და ლამაზად არის შეფუთულიც, გახსნილიც, ყველა მდგომარეობაში ლამაზი. და ნამიანია ესეთი. ძალიან გემრიელია. მე მგონი ცოტა შესქელებული რძის. შესქელებული რძის არის, ხო, აი რაღაც ბავშვობაში ხშირად მივირთმევდი და ბავშვობა თავისთავად მოაქვს შესქელებული რძის ისედაც. ძალიან გემრიელია, ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დამანაყრე, მოკლედ იზრუნე ჩემი რომ არც წონა მომემატებინა და თან გემრიელად მიმერთვა. კი ბატონო. და საჩუქრის გარეშეც არ გიშვებ. საჩუქარი ხო საერთოდ საოცრება. რა თქმა უნდა, აი ბომბარი არ გტოვებს. ეს კიდე მიმაქვს საჩუქარი. ესეც მიგაქვს სხვადასხვა ნაირსახეობებია და დააგემოვნე. მაიმე ჩემი შულები გაიხარებენ. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა შენ. ძალიან დიდი მადლობა პარტნიორებსაც, ძალიან დიდი მადლობა შენს, წარმატებულ ეთერს გისურვებ და საინტერესო სტუმრებს. მეც ძალიან დიდი მადლობა რომ იყავი ჩემი გადაცემის სტუმარი და უვლებ წარმატებას გისურვებ. ძალიან დიდი მადლობა საყვარელო. ჩემი სტუმარი იყო ხატია სიჭინავა. თქვენ დიდი მადლობა ყურადღებისთვის. აუცილებლად გამოიწერეთ ჩემი YouTube არხი, დაალაიქეთ, დააკომენტარეთ, იაქტიურეთ და მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით.